ბოლო 23 ლექსი, აი ბოლოს რო ჩვენ შევხვდით ყველა. კი. ხო გახსოვს მეკითხარი 4 სტროფი მაქვს მე თქვი დაწერილი და კი. 4 სტროფი გახდა 20 სტროფი. დავწერე უკრაინია. ორი ერი ეს ეხება რაც 28 ნოემბრის მერე მოხდა თბილისში აი იმ მიტინგებზე, აქციებზე და თუ რავი, არეულობაზე. შესავალი აქვს აი ასეთი. ისევ მომინდა ლექსებს ჩაუჯდე, ლექსებს ფითილი კვლავანთებია. ბუნება არის მუზის საუნჯე, ეს ფრთაგაშლილი ჩვენი მთებია. როცა ვარსკვლავნი აინთებიან, სურათს იხილავთ ბუნების ნაშობს, სასწაულს ნახავთ დიად მთებიანს. ასეთ პეიზაჟს მითხარით რა ჟობს. მამულო ჩემო თხოვკადნიერი, მეწყრად ვიხილოთ კვლავაც სტიციან. არსად არ არის ისეთი ერი, სამშობლოს სტროფობა აქ რომ იციან. უცხო ტომელი ადატწეს მართმევს, შემოტევა ევროპის ერთა. არ მეგონა თუ ამდენ საქართველოს, გადაგვარებულს ნახავდი ერთად. ითავხედეს არც გაწითლდნენ, ტალახს ხალხში რატომ ისვრი. თაობებს ამ დღისათვის წვრთნდნენ, სოროსი და ძმანი მისნი. გარე ძალამ მტრებად დაგყვეს, ამ შფოთს ბოლო აღარ უჩანს. მტრებად ექცნენ იავარყვეს, საქართველოს მთავარ ქუჩა. დღეები გვაქვს ახლა მწარე, ეშმაო ქართველს რად შეუჩდი. ანადგურებს ირგვლივ მწვანე, ხეები თუ ყველა ბუჩქი. უცხო ტომის გამოზრდილო, კედლებს სკამებს რაღაც ერჩი. გიბრძანეს ერთმანეთში აზილო, თვითაზროვნებ როგორც ლენჩი. ქვეყნის კილვა და ლაქლაქი, ჩვევად ექცად გამოზრდილებს დაამგვარებს. რუსთაველი პარლამენტი და ქალაქი, თემურლენგის შემოსევებს დაამგვანეს. მე რუსთაველზე როცა გავედი, თვალი მოვავლე ვეღარ ვიცანი. ბოროტო ძალავ ჩვენგან გავედი, ჩვენ საქართველოს გვაქვს საფიცარი. სიძულვილმა სიყვარული გადარაზა, ევროპამაც გადაგვარებისკენ გვიხმო. არსებობს ასეთი ანდაზა, შეძახილმა ხე გაახმო. უცხოსკენ ტოლმამ სუნთლად დაგღუპა, შედეგმაც უმალ თავი იჩინა. არაქართული მხოლოდ ევროპა მავანმა თაობათა ყურშაში ჩინა. აღარ ახსოვთ ქართული და ეროვნული, არც რედი აქვთ ანათემის. ტრადიციის სიყვარული გახდა ნული, რის ბრალია განათლების. შევნატრი იმ დროს ვიყავით ოდეს, ტრადიციული დაგონიერი, ახლა კი რაღა უნდა გვიხაროდეს, როცა ერთ-ერთში დგას ორიერი. უძველესი გვაქვს ცივილიზაცია, არც ევროპული, არც რუსული, არც ჩახლართული. უცხომ ქართული ვერ გააცია, ჩვენ მომავალი გვინდა ქართული. ზოგს ბიბლია აქვს და არ აქვს რწმენა, ზოგს გაყიდვა სურს თვის სამშობლოსი. სულით ქართველებს ყოველთვის მჯერა, არ იყიდება არსად ეთნოსი. არა, არ გვინდა ჩვენ ტრამალები, არც ალამაზით სათამჯენები. ქართულო სულო რადიმალები, ქართულის გწამდეთ თავდაჯერებით. ეს რა დაგუმართეს, ვაიმე დედა, ქცევა არ გვახსოვს ამის მაგვანი. ჩვენ სიყვარული მუდამ თან გვდევდა, კეთილშობილთა გვედგა აკვანი. თუ კი რამ არის ქართული, ჩემთვის არის წმინდა, უცხო ძალისგან მართული, ეს ქვეყანა აღარ გვინდა. როცა ქვეყანას ხედავ ასეთად, ლექსის დაწერაც არადვილია, მეღამეები ვათენე თეთრად, ტკივილით ვწერე რაც ნამდვილია.